ეკლესია ვართ ოჯახი. რაღაცა მომწონს თქვენი, რაღაცა არ მომწონს. თქვენ ჩემი რაღაცა მოგწონთ, რაღაცა არ მოგწონთ. როდესაც მე გავალ გარეთ და ურწმუნო ადამიანების წინაშე ვიტყვი, რომ აი ეს ჩემი ოჯახის წევრები ცუდად იქცევიან. ეს არის ეკლესიაზე თავდასხმა გარედან. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება გარედან თავდასხმა საკუთარ დედაზე, საკუთარ მამაზე, საკუთარ ძმაზე, დაზე, როგორც ცუდათაც არ უნდა იქცეოდნენ ისინი, არ შეიძლება ამის გაკეთება. არ შეიძლება. როდესაც მე ვახდენ ეკლესიაზე თავდასხმას გარედან, მე ვეღარ ხვდები, რას ნიშნავს ეკლესია. მე დავივიწყე ჩემი მთავარი მისია, მიზეზი და მიზანიც ეკლესიაში ყოფნისა, რომ აღვასრულო ევქარისტიული მსახურება და თუნდაც ერთი ადამიანი ჩემი მთელი სამღვდელო სიცოცხლის განმავლობაში ისე მივიყვანო ევქარისტიასთან, რომ ის ცხონდეს და გადარჩეს. სამღვდელო დასის უპირველესი საქმე არის ევქარისტიული მსახურების აღსრულება. და საერთოდ ეკლესიაში ყოფნის უმთავრესი საქმე არის ევქარისტიული მსახურება.